22 სექტემბერს ბოლნისის კულტურის სახლის სცენაზე თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის საქართველოს სიმფონიეტას კონცერტი გაიმართა, რომელსაც მოწვეული სოლისტი სევაკ ავენესიანი უძღვებოდა. ერთსაათიანი პროგრამის განმავლობაში მსმენელებმა სხვადასხვა ეპოქის და სტილის ცნობილი კომპოზიტორების ნაწარმოებები მოისმინეს, რომელმაც დიდი მოწონება დაიმსახურა. კამერული ორკესტრის კონცერტი ბოლნისში საქართველოს კულტურის სამინისტროს ორგანიზებითა და ადგილობრივი მერიის მხარდაჭერით გაიმართა, რომლის მიზანია რეგიონებში ხელოვნება და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გახდეს. საქართველოში პირველად ვარ, ჩემთვის დიდი პატივია ქართველ მუსიკოსებთან თანამშრომლობა. სამწუხაროდ დღეს ბოლო კონცერტია ამ არაჩვეულებრივ ორკესტრთან ერთად. ვიმედოვნებ ეს კოლაბორაცია სომხეთშიც გაგრძელდება. დიდი სიამოვნებით ჩავდივართ ხოლმე ზოგადად ჩვენ რეგიონებში, ჩვენი ორკესტრის ერთ-ერთი პრიორიტეტი თავიდანვე იყო, რომ რეგიონებში ბევრი კონცერტი ჩავატაროთ. თან ისეთ რეგიონებში, რომელიც მოწყურებულები არიან და არ არიან განებივრებულები კლასიკური მუსიკით. ვიცით, რომ ბოლნისშიც სურვილი არის, რომ მეტი კონცერტი გაიმართოს, როგორც სხვა აღნიშნულ ქალაქებში, რომელშიც ვიყავით ახლა. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ბევრი კონცერტი ჩავატაროთ, როგორც თქვით, და დიდი მადლობა ახლა კულტურის სამინისტროს, რომ კიდევ ერთხელ ხარი დაგვიჭირა ამ წამოწყებაში. ჩვენ ბევრი გეგმები გვაქვს კიდევ რეგიონებთან დაკავშირებით და ერთი სიამოვნებაა, ერთი სიტყვით რეგიონებში დაკვრა, იმიტომ რომ ყოველთვის სიახლეა სულ სხვადასხვანაირი პუბლიკა, სხვადასხვანაირი პლუსებით და სხვადასხვა პრობლემებით, რა თქმა უნდა. მაგრამ აი ზუსტად ჩვენი მისია არის ის, რომ ეს პრობლემები შეძლებს დაგვარად მოვაგვაროთ და დავაკმაყოფილოთ ის მოთხოვნა და ზოგი თაობები გაიზარდა სამწუხაროდ, რომ არ მოусმენიათ ცოცხლად არც კამერული ორკესტრი, არც სიმფონიური, არც კვარტეტიც კი. ამიტომ აი ეს იდეა არის ზუსტად, რომ ამ თაობას მაინც მიეცეს შანსი, რომ შეიძლება კარგი მუსიკოსი გამოვიდეს, ან უბრალოდ კარგი კულტურული ადამიანი. ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად განებივრებულია ჩვენი მუნიციპალიტეტი კულტურის სამინისტროს მიერ მხარდაჭერილი პროექტებით. მოგეხსენებათ, დღევანდელი ღონისძიებაც საქართველოს კულტურის სამინისტროსა და მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით ხორციელდება და აღნიშნული პროექტის მიზანია რეგიონებში კულტურისა და კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია.